თუ ადამიანს კრიტიკული აზროვნების უნარი გააჩნია, მისთვის ძალიან მარტივია პრობლემის მოგვარება. გამოყენება რეალურ ცხოვრებაში. ახლა მე თქვენ დაგირიგებთ რესურსებს და ამ რესურსების გამოყენებით უნდა ააშენოთ მაქსიმალური სიმაღლის კონსტრუქცია და შემდეგ უნდა გაზომოთ სინუსების და კოსინუსების თეორემის გამოყენებით ამ შენობის ამ კონსტრუქციის სიმაღლე. კრიტიკული აზროვნება ეს არის დამოუკიდებლად აზროვნების უნარი, იმისა რომ ადამიანმა შეძლოს პრობლემის დანახვა, აღმოჩენა, ამ პრობლემის გადაჭრის სხვადასხვა გზის მოძიება, თითოეული გზის შეფასება, როგორც დადებითი კუთხით, არგუმენტებით, ასევე შეუსაბამობების დანახვა. ამის შემდეგ უნდა შეძლოს განხორციელება და შემდეგ პრობლემის გადაჭრა უნდა შეძლოს. სწორედ მაგ დროს ვლინდება, რამდენად სხვისი გავლენების მორჩილია ესა თუ ის ადამიანი, ან რამდენად თავისი საჭიროებიდან გამომდინარე ღებულობს გადაწყვეტილებებს. ვფიქრობ, რომ სწორედ ამიტომ არის ძალიან კარგი მოსწავლეებისთვის და ადამიანებისთვის კრიტიკულად იაზრონ, რომ შეძლო საკუთარი მოსაზრებების დაცვა და არ იყვნენ დამოკიდებულები იმაზე, თუ სხვა რა სიტყვის. 5 წუთი დარჩა. როგორ, რისთვის, რატომ? ეს კითხვები განაპირობებს თვითონ მიიღოს მოსწავლემ გადაწყვეტილება, გაიაზროს თვითონვე და კიდევ მასწავლებლისთვის მნიშვნელოვანია ის, რომ თუ თვითონ არ არის კრიტიკულად მოაზროვნე, ვფიქრობ, ვერ გაზრდის კრიტიკულად მოაზროვნე მოსწავლეს. მასწავლებელი იმიტომ უნდა იყოს კრიტიკულად მოაზროვნე, რომ შეძლოს საჭირო კითხვების, სწორი კითხვების დასმა და სწავლება მოსწავლეებისათვის. როგორ უნდა განივითარონ მათ ეს უნარი და როგორ უნდა შეძლონ პრობლემის გადაჭრის გზების ძიება. ეიფელის კოშკის აგებისთვის ვაჯილდოვეთ გამარჯვებულებს.